მოგესალმებით. დღეს იცით რომ გამართება საქართველოს 29 დავით ყიფიანის სახელობის 29 თასის გათამაშების ნახევარფინალური ეტაპის წილის 9. ამ ეტაპზე ორი გუნდი წარმოდგენილია ეროვნული ლიგიდან, ესენი არიან ქუთაისის ტორპედო და თბილისის დინამო, აგრეთვე ეროვნული ლიგა 2-ის წარმომადგენელი გაგრა და თელავი. შეგახსენებთ, რომ თელავი არის ის გუნდი, რომელიც თავისი არსებობის ისტორიის მანძილზე პირველად თელავს ყავს გუნდი თასის ნახევარფინალში. ამიტომ თხოვ თელავის წარმომადგენელს ბატონ ირაკლი ვაშაკიძეს ჩემთან ერთად დღეს წილის რაში დამეხმაროს, ისტორიას რადგან შევეხეთ, არ შეიძლება არ აღვნიშნოთ ამ კვირაში ჩვენი გოგონების წარმატება. შეგახსენებთ, რომ 17 წლამდე გოგონათა ნაკრები პირველად ისტორიაში მოხვდა ელიტ რაუნდში და იმის შემდეგ, რაც ჰოლანდიაში შვედებთან ფრისა და ლატვიასთან გამარჯვების შემდეგ მათ მოახერხეს 4 ქულის მოპოვება და მოიპოვეს ელიტ რაუნდის საგზური და სარგებლობს შემთხვევით და სამწვრთნელო შტაბს გოგონებს მიულოცავ და თქვენც მოგილოცავთ ამ წარმატებას გოგონების. გამარჯობა ბატონო ირაკლი. მოგძაეთ, რომ თვითონ კენჭისყრის პროცედურას შეგახსენებთ, რომ ისევ და ისევ ამ ეტაპზეც იმ გუნდს, ანუ წყვილში გუნდს, რომელიც იქნება ქვედა ლიგიდან წარმოდგენილი, იქნება საკუთარი მოედნის უპირატესობა, გარდა იმ შემთხვევისა, თუ კი ერთი იმავე ლიგის გუნდები შეხვდებიან, ის გუნდი, რომელიც იქნება კენტი ნომრით, ის იქნება მასპინძელი წყვილში. შესაბამისად, დავიწყებთ იმით, რომ პირველი ბატონი რაკის ხოვდა, პირველი გუნდი, რომელიც ამოვა, ის იქნება პირველი წყვილის მასპინძელი. ამას დავამატებ იმას, რომ პირველი წყვილის გამარჯვებული იქნება ფინალში პირობით მასპინძელი. პირდაპირ დამატებით ფინალისთვის წილის აღარ გვექნება, პირველი წყვილის გამარჯვებული იქნება დამატებით აღარ დაგვჭირდება და პირველი წყვილის გამარჯვებული იქნება პირობით მასპინძელი. ფინალში ნახევარფინალური შეხვედრები გაიმართება 7 ნოემბერს, თუ სად და როგორი წყვილებით ეს გახდება ცნობილი. ხოდ ბატონო ირაკლი, პირველი წყვილის პირველი გუნდი, ეს არის საფეხბურთო კლუბი გაგრა, რომელიც ნებისმიერ შემთხვევაში იქნება მასპინძელი, ასე რომ პირველი წყვილის მასპინძელი უკვე ყავს და ეს არის გაგრა. მისი მოწინააღმდეგეს გაარკვეს ირაკლი. დინამო იქნება გაგრა. შესაბამისად, მეორე წყვილი, ბატონო ირაკლი, ფელავი. ფელავი შეხვდება, მაინც დავიცვათ პროტოკოლი და ქუთაისის ტორპედო თქვენი მოწინააღმდეგე. ქუთაისის ტორპედო. შეგახსენებთ, რომ შეხვედრები, ანუ შესაბამისად, გაგრა იქნება მასპინძელი დინამოსთან და თელავი ტორპედოსთან. ამ წყვილებს შორის გამარჯვებული, გაგრა დინამოს შორის გამარჯვებული იქნება აგრეთვე ფინალში პირობითი მასპინძელი და შეხვედრები გამართება 7 ნოემბერს. წარმატებას გისურვებთ. თქვენ წარმატებულად ნახევარფინალურ ეტაპზე მოახდინეთ, თუმცა ყველა გუნდს ოთხივე მონაწილეს მადლობა კლუბების წარმომადგენლებს წილის ყაზე დასწრებისათვის და მონაწილეობისათვის და გისურვებთ წარმატებას როგორც დავით ყიფიანის სახელობის თასზე, ასევე ეროვნულ ლიგაში. მადლობა.